თამამი ხართ უდაოდ და მარკეტინგული ხრიკებიც კარგად გამოგდით. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით ჩემო ძვირფასო, მაგრამ უყურეთ მარკეტინგულ ხრიკებსაც სწავლა და ცოდნა უნდა და სითამამე მე ესეთი არ ყოფილვარ, მე ჩვეულებრივი ძალიან დაკომპლექსებული ბავშვი ვიყავი. და თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, რამდენი მაქვს ჩემს თავზე ნამუშევარი იმისათვის, რომ აი ასეთი თამამი ვიყო და თანაც ეს მუშაობა ფსიქოლოგიური არასოდეს არ წყდება ჩემგან, იმიტომ რომ ეს ჩემი ჰობია, ჩემი ცხოვრების მთავარი ინტერესია, ჩემი პროფესია და სულ მუდმივად ვმუშაობ ჩემი კოლეგების დახმარებით და ახალ-ახალი ტექნიკებით ჩემს თავზე. და აი ამ ორ ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებას ერთის მხრივ მარკეტინგული ცოდნა, თუ როგორ რა ხრიკები მუშაობს ეხლა, როგორ გახდე პოპულარული, როგორ მოიპოვო ყურადღება და გამომწერები აი ამ თემაზე და ასევე იმაზე თუ როგორ დაძლიო ყველა ის შინაგანი კომპლექსი და ბლოკი, რომელიც ხელს გიშლის სითამამეში და შენს გამოვლინებაში და თვითდამკვიდრებაში სოცქსელებში, აი ამაზე სრულიად ახალი კურსი, თვითპროდიუსირება. ასე რომ თუ დაინტერესდი, მოგვწერე და შემოგვიერთდი. ახლა ეს კურსი ხელმისაწვდომია როგორც ჩვენი კურსდამთავრებულებისათვის, ასევე უცხო ადამიანებისათვის პირველად ვაკეთებ და ამიტომ არის ასეთი გამონაკლისი. ჯერ კიდევ მოქმედებს დიდი ფასდაკლებები ტრანსფორმაციული კოუჩინგის კურსდამთავრებულებს და მაბ ოსტატის კურსდამთავრებულებს უდიდესი ფასდაკლებები აქვთ, თუმცაღა გარკვეული ფასდაკლებები ახლად მოსულებისთვისაც, არა კურსდამთავრებულებისთვისაც მოქმედებს. მოგვწერეთ და შემოგვიერთდით. კიდე რის თქმა მინდოდა, იცით, ვინც ახლები მოხვალთ და შედარებით დიდ ფასს გადაიხდით, ხომ, ამ კურსში და გადაწყვეტთ ჩვენთან სწავლას, მერე ეს ფასი გადანაწილდება. ვთქვათ, თუ ტრანსფორმაციული კოუჩინგის შესწავლა გადაწყვიტეთ. ასე რომ, რა ვიცი, ძალიან კარგი პირობებია, დაფიქრდით და გელოდებით კურსზე თვითპროდიუსირება. დროებით.